ჩვენ მეგობარს ყავდა ძაღლი ძალიან მნიშვნელოვანი. ძაღლი ყავდა სოფელში ჩვენ მეგობარს რა და ხო გახსოვთ ბურთი ბაკებირუა. ხო. ბურთი ბაკებირუა დიდი. ბურთის ფორმა რა. ხო, კი. 10 ტონიანი ბაკი და ეს ასე ხო კარკასზე ხო იდგა რაღაც კარკასზე და ამის ფეხზე იყო გამობული 10 წელიწადი ეს ძაღლი. არავის არ ახსოვს ეს ძაღლი აშვებული. 10 წელიც არის ეს ძაღლი და 10 წელიწადი აბია ამ ბაკზე ჯაჭვი. გამოვიდა მაგარი მეკარე. ხო და ერთხელ მეგობრები კეიფობენ ახლა ჩვენი მეგობრის სტუმრად არიან და რო შეთრენ ერთ-ერთმა თქვა რომ ეს არის მოძრილი ძაღლი, კარგი ჯანზია, დიდი ეს ძაღლი. ამის ძმა იქნებოდა, მე რომ მოვყევ. სავარაუდოდ. ხო და უნდა აუშვა ეს ძაღლი ერთი ამის ბიძაშვილი თუ ძმაკაცი იძახის რომ უნდა აუშვა, არ იქ არ აუშვა. ეს თვალი რო არა უნდა აუშვა, არ იქ არ აუშვა, ბოლო-ბოლო მიდის ასაშვებად. ამათმა მეზობლები გააფრთხილეს, გადაიმალეთ პირველი სართულიდან მეორეზე ავიდა ყველა, რომ იმ ძაღლს უშობენ, გლიჯავს ის ძაღლი, აქამდე აქვს სახელური განახა გადმოტანილი. წელზე უკეთია. აა რო შედის ვინმე, რომ ეს უეჭველი შეჭამს ვიღაცას და გადამალეს მეზობლე ყველა ბავშვები, დიდები, თოფებით არის შეიარაღებული თუ შემოვარდა რა გზაა სხვა და მივიდა ეს და აუშვა. ესე იგი 10 წლის მერე ძაღლმა თავისუფლება იგრძნო იმ სამ კვადრატს არ არის გაცილებული 10 წელია. და მოგლიჯა ამ ძაღლმა გავარდა. ირბინა, გოუსხრა გული და მოგდა. ვერ გაიხარა. სირბილში ბიჭო, ანუ იმდენად ამას ვერ მოზომა. მიხანი არ იყო. ვერ მოზომა. ნაკვირთვას ვერ გავუძლო.